ქალბატონებო და ბატონებო, პატივცემულო სტუმრებო, მოგესალმებით. ჩვენი ქვეყნისთვის უმნიშვნელოვანესი პროექტის, ანაკლიის ღრმაწყლოვანი ნავსადგურის საზღვაო ინფრასტრუქტურის პროექტირება მშენებლობა დაიწყო. პროექტი ხორციელდება საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს და მის სისტემაში შემავალი კომპანია ანაკლიის საზღვაო ნავსადგურის მიერ. ნავსადგურის წყლის ინფრასტრუქტურის პროექტირებასა და სამშენებლო სამუშაოებს კომპანია Yandenu-ი ახორციელებს. სამუშაოების პირველი ეტაპი აქტიურად მიმდინარეობს. ანაკლიის ღრმაწყლოვანი ნავსადგური საქართველოს ეკონომიკისთვის უდიდესი მნიშვნელობის პროექტია. ქალბატონებო და ბატონებო, სცენაზე ვთხოვთ საქართველოს პრემიერ-მინისტრს, ბატონ ირაკლი კობახიძეს. მოგესალმებით, ქალბატონებო და ბატონებო, მივესალმები პირველ ვიცე-პრემიერს, ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრს, მივესალმები მთავრობის წევრებს, მინისტრებს, პარლამენტარებს, რეგიონული ხელისუფლების წარმომადგენლებს, ჩვენს პარტნიორებს, მივესალმები ჩვენს უცხოელ პარტნიორებს, განსაკუთრებულად მივესალმები ბატონ Yandenu-ს, რომელიც წარმოადგენს დღეს ჩვენს პარტნიორ კომპანიას. დღეს ჩვენ აღნიშნავთ ძალიან მნიშვნელოვან დღეს, ეს არის ქვეყნისთვის უდიდესი სტრატეგიული მნიშვნელობის მქონე პროექტის, ანაკლიის ღრმაწყლოვანი პორტის შენებლობის დაწყება. ნავსადგურის წყლის ინფრასტრუქტურის პროექტირებისა და სამშენებლო სამუშაოების ტენდერში გამარჯვებული ბელგიური კომპანია Yandenu-ი გეგმის მიხედვით 16 სექტემბრიდან უკვე შეუდგა სამუშაოებს. პირველ ეტაპზე დაგეგმილია ნავსადგურის აკვატორიის ზღვის ფსკერის გაღრმავება და ინტენსიური სამუშაოების შედეგად უკვე გვაქვს მნიშვნელოვანი პროგრესი. მნიშვნელოვანია, რომ ქვეყნისთვის ასეთი სტრატეგიული პროექტის მშენებლობაში დიდი გამოცდილების და მაღალი საერთაშორისო რეპუტაციის მქონე კომპანია იქნება ჩართული. Yandenu-ი სწორედ საზღვაო სამშენებლო სამუშაოებზეა სპეციალიზებული. აღსანიშნავია, რომ კომპანია სრულად ან ნაწილობრივ განხორციელებული აქვს ისეთი პროექტები, როგორიცაა პანამის არხის გაფართოების პროექტი, სუეცის ახალი არხი ეგვიპტეში, ახალი საზღვაო პორტი ნადორში, მაროკოში, ჰამბურგის პორტის გაღრმავების პროექტი, დუბაის ხელოვნური კუნძული და სანაპირო. დამეთანხმებით, რომ ეს პროექტები, ამ პროექტების ჩამონათვალი უკვე მეტყველებს ამ კომპანიის განსაკუთრებულ გამოცდილებასა და კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ჩვენ მოხარული ვართ ამ კომპანიის ჩართულობის გამო ანაკლიის ღრმაწყლოვანი პორტის განვითარებაში. პროექტის პირველ ფაზაზე უშუალოდ შენებლობის პროცესში სამშენებლო და ლოგისტიკურ სამუშაოებზე 500-მდე ადამიანი იქნება დასაქმებული. პორტის პირველი ფაზის გამტარუნარიანობა იქნება 600,000 კონტეინერი წელიწადში, საორიენტაციო საინვესტიციო ღირებულება $600 მილიონ შეადგენს. რაც შეეხება ნავსადგურის პროექტზე კერძო პარტნიორის შერჩევის პროცესს, ამ ეტაპზე ჩინურ-სინგაპურულ კონსორციუმთან ზუსტდება წარმოქმნილი წინადადებების დეტალები, რის შემდეგაც საპარტნიორო შეთანხმება და საკონცესიო ხელშეკრულება ახლო მომავალში გაფორმდება. რამდენიმე დღის წინ სამთავრობო პროგრამის წარდგენისას ჩვენ ანაკლიის პორტში პირველი გემის მიღების თარიღად 2029 წელი დავასახელეთ. თუმცა ფიქრობთ, რომ სამუშაოები უფრო მაღალი ტემპით წარიმართება, უკვე ყავს პროფესიონალი კონტრაქტორი კომპანია, სამუშაოები ინტენსიურად უწყვეტ რეჟიმში მიმდინარეობს და იმედი გვაქვს, რომ დაგეგმაზე უფრო სწრაფადაც შევძლებთ ახალი ინფრასტრუქტურის ამოქმედებას და პორტის ოპერირების დაწყებას. ანაკლიის ღრმაწყლოვანი ნავსადგური საქართველოსთვის არის ნამდვილად სტრატეგიული პროექტი, რომელიც მნიშვნელოვან როლს შეასრულებს როგორც ქვეყნის საპორტო ინფრასტრუქტურის განვითარების თვალსაზრისით, ისე მთლიანად შუადერეფნის ინფრასტრუქტურული გაუმჯობესების და კონკურენტუნარიანობის ზრდის მიმართულებით. დააკავშირებს ევროპისა და აზიის სატრანსპორტო სისტემებს. ანაკლიის პორტი ხელს შეუწყობს ქვეყნის ეკონომიკურ განვითარებას, გაზრდის საქართველოს რეგიონულ და საერთაშორისო მნიშვნელობას, განამტკიცებს ჩვენს უსაფრთხოებას. ყველა თვალსაზრისით, როგორც ეკონომიკური, ისე პოლიტიკური თვალსაზრისით, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამ პროექტის განხორციელებას. მე მინდა მადლობა გადავუხადო
თითოეული ადამიანს, რომელიც ჩართულია ამ პროექტის განხორციელებაში, განსაკუთრებული მადლობა პირველ ვიცე-პრემიერს, რომელიც წარმართავს შესაბამის პროცესებს. მადლობა ჩვენს პარტნიორ კომპანიას, კიდევ ერთხელ და კომპანიის წარმომადგენელს, ბატონ იანდენულს. მადლობა კომპანიის თითოეულ წარმომადგენელს, თითოეულ სპეციალისტს, ინჟინერებს, მშენებლებს, ყველა ადამიანს, რომელიც არის ჩართული ამ ჩვენი ქვეყნისთვის უდიდესი მნიშვნელობის მქონე, სტრატეგიული მნიშვნელობის მქონე პროექტის განხორციელებაში. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა და მინდა გისურვოთ წარმატებები. ანაკლის ღრმაწყლოვანი ნავსადგურის პროექტის რეალობად ქცევას არაერთი უწყების და რაც მთავარია, ბევრი ადამიანის მრავალწლიანი შრომა დასჭირდა, რისთვისაც მათ დიდ მადლობას ვუხდით. სენაზე ვთხოვთ საქართველოს პირველ ვიცე-პრემიერს, ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრს, ბატონ ლევან დავითაშვილს. ბატონო პრემიერ-მინისტრო, პატივცემულო კოლეგებო, ქალბატონებო და ბატონებო, ძვირფასო სტუმრებო, ყველას მოგესალმებით. დღეს ჩვენ მნიშვნელოვანი მიზეზით შევიკრიბეთ ანაკლის ღრმაწყლოვანი ნავსადგურის საზღვაო ინფრასტრუქტურის პროექტირება მშენებლობის დაწყების აღსანიშნავად. ჩემთვის მართლაც განსაკუთრებული დღეა, ძალიან დიდი პატივია და ძალიან მნიშვნელოვანია დღევანდელ დღეს თქვენს წინაშე წავდგე. სამინისტრომ და მთელმა გუნდმა დიდი სამუშაო გაწია იმისთვის, რომ ჩვენ ამ დღემდე მოვსულიყავით და დღეს უკვე დაწყებულია ინტენსიურად საპროექტო სამშენებლო სამუშაოები. როგორც პრემიერ-მინისტრმა დეტალურად ისაუბრა, სექტემბრის თვეში გეგმის მიხედვით კომპანია შეუდგა გეოლოგიური შესწავლის სამუშაოებს, ასევე მიმდინარეობს პარალელურად დეტალური პროექტირება და სულ მალე დაიწყება დაღრმავებითი სამუშაოები გადავალთ მნიშვნელოვანი საზღვაო ინფრასტრუქტურის სამშენებლო ეტაპზე. ანაკლის ღრმაწყლოვანი პორტი ჩვენი გრძელვადიანი ხედვის მნიშვნელოვანი ნაწილია. ეს არ არის მხოლოდ სატრანსპორტო ლოგისტიკური ინფრასტრუქტურის ნაწილი, არამედ ეს არის მთლიანად ქვეყნის სივრცითი განვითარების მნიშვნელოვანი შემადგენელი ნაწილი. ჩვენ წარმოგვიდგენია, რომ ანაკლიაში იქნება მნიშვნელოვანი საზღვაო საპორტო ინფრასტრუქტურა, მაგრამ ეს იქნება მნიშვნელოვანი ცენტრი ეკონომიკური აქტივობის მთლიანად ქვეყნისთვის და განსაკუთრებით სამეგრელოს რეგიონისთვის. როგორც უკვე აღინიშნა, პროექტის პირველი ფაზა მოიცავს 600,000 კონტეინერს, ეს დაახლოებით 8 მილიონი ტონა ტვირთგამტარობის პორტი იქნება. პირველ ეტაპზე ჩვენ ავითვისებთ დაახლოებით 85 ჰექტარ ტერიტორიას, საბოლოოდ 9 ფაზის დასრულების შემდეგ, ვიცით რომ პროექტი ხორციელდება რამდენიმე ეტაპად, ჩვენ დაახლოებით მოვიცავთ 400 ჰექტრამდე ტერიტორიას და დამატებით ჩვენ გვექნება სამრეწველო თავისუფალი ეკონომიკური ზონის განვითარების პროექტი, რომელიც თავისთავად მოიცავს ასევე დამატებით 600 ჰექტარ ტერიტორიას. აქ იქნება მნიშვნელოვანი ეკონომიკური, სამრეწველო, საწარმოო, სავაჭრო აქტივობები, რომელიც რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი დასაქმების წყარო იქნება რეგიონისთვის. მინდა ზოგადად გითხრათ, რომ ანაკლის ღრმაწყლოვანი ნავსადგურის განვითარება ხელშეუწყობს ეგრეთ წოდებული ტრანსევროპული სატრანსპორტო ქსელში და საერთაშორისო სატრანსპორტო სისტემებში საქართველოს ინტეგრაციას. ეს დამატებით სერიოზული სტიმული იქნება წარმოების განვითარებისთვის, საგარეო ვაჭრობის გაფართოების, ზოგადად ქვეყნის ეკონომიკური ზრდისთვის. ასევე მინდა აღვნიშნო, რომ ბოლო წლებში დადებითი დინამიკა გვაქვს საერთაშორისო გადაზიდვებში, მაგალითად 2019 წელთან შედარებით მინდა გითხრათ, რომ 2023 წელს 37%-ით გაიზარდა ტვირთბრუნვა საქართველოში. ამასთან ისტორიულ მაქსიმუმზეა საქართველოს პორტებში კონტეინერების გადაზიდვის მაჩვენებელი. გასულ წელს ეს მიმდინარე წელს ეს მაჩვენებელი 701,000 TEU-ზე, ეგრეთ წოდებულ TEU-ზე, ანუ კონტეინერზე მეტი იყო, რაც თითქმის 50%-ით აღემატება 2022 წლის იგივე მაჩვენებლებს. ასევე ჩვენ ხშირად ვსაუბრობთ საქართველოს უნიკალურ გეოპოლიტიკურ მდებარეობაზე და ჩვენს როლზე, შუა დერეფნის მნიშვნელობაზე, რაზეც პრემიერ-მინისტრიც საუბრობდა და ანაკლის ღრმაწყლოვანი ნავსადგურის განვითარება იქნება მნიშვნელოვანი ქვაკუთხედი ზუსტად შუა დერეფნის ინფრასტრუქტურის განვითარების კუთხით, შუა დერეფნის მთლიანად კონკურენტუნარიანობის ასამაღლებლად და საქართველოს როლის გასაზრდელად. ანაკლის სპორტის მოქმედება ასევე ახალ ბიძგს მისცემს შავ ზღვაზე საბორნე მიმოსვლის განვითარებას. ეს ჩვენთვის კიდევ ერთი მნიშვნელოვანი პრიორიტეტია, ვინაიდან უმოკლეს გზას წარმოადგენს ევროკავშირის ქვეყნებთან დასაკავშირებლად. აღსანიშნავია, რომ როგორც
ბულგარეთთან, ისე რუმინეთთან ჩვენ დღეს გვაქვს საბორნე სერვისები, პირდაპირ საბორნე მიმოსვლა, მოთხოვნა სულ უფრო მზარდია 2024 წლის 9 თვის მონაცემებით ბულგარეთთან და რუმინეთთან საბორნე მიმოსვლის შედეგად დაახლოებით 300,000 ტონამდე ტვირთი გადაიზარდა და აქაც მნიშვნელოვანი ზრდაა, ეს არის 20%-ზე მეტი ზრდა წინა წელთან შედარებით, ჩვენ გვექნება რეგულარული საბორნე კავშირები ანაკლიიდან ევროპის ქალაქებთან. ხაზგასმით მინდა აღვნიშნო, რომ ანაკლიის პროექტი ასევე უაღრესად დიდი სოციალური დატვირთვისაა. პრემიერ-მინისტრი საუბრობდა, რომ პირდაპირ სამშენებლო სამუშაოებში ჩვენ 500-ზე მეტი ადამიანი გვეყოლება ჩართული, თუმცა პროექტის ოპერირების მხოლოდ პირველ ფაზაზე 300-ზე მეტი ადამიანი რეგულარულად დასაქმდება და 1700-ზე მეტი ადამიანი იმუშავებს სხვადასხვა ლოგისტიკურ სერვისებში, თუმცა პროექტის განვითარებასა და ზრდასთან ერთად დასაქმებულთა რიცხვიც რა თქმა უნდა გაიზრდება. ეს იქნება მნიშვნელოვანი უნიკალური ეკოსისტემა, როგორც აღნიშნე, როგორც მთელი ჩვენი ქვეყნის ეკონომიკისთვის, ისე რა თქმა უნდა განსაკუთრებით რეგიონისთვის. ჩვენ პარალელურად მუშაობთ ტვირთმფლობელებთან და ასევე გადამზიდავ კომპანიებთან იმისთვის, რომ მეტი ტვირთი მოვიზიდოთ ანაკლიაში და ანაკლიის პროექტი იყოს წარმატებული, კომერციულად მდგრადი, გრძელვადიანად კონკურენტუნარიანი. ამისთვის ჩვენ უკვე დავიწყეთ მოლაპარაკებები მნიშვნელოვან ოპერატორებთან, კომერციულ აგენტებთან და სამინისტრო მიმდინარე პერიოდში უკვე რამდენიმე დღეში იწყებს მემორანდუმების გაფორმებას მსხვილ გადამზიდავ და ტვირთმფლობელ კომპანიებთან, რაც რა თქმა უნდა ანაკლიის მიზიდულობას კიდევ უფრო გაზრდის. აქ საუბარია არა მხოლოდ საკონტეინერო გადაზიდვებზე, არამედ სხვადასხვა ტიპის ტვირთის გადაზიდვაზე, გატარებაზე, რაც რა თქმა უნდა დამატებით ეკონომიკურ ღირებულებას ქმნის ზოგადად ანაკლიის პროექტში. ასევე მინდა აღვნიშნო, რომ გარდა სატრანზიტო ფუნქციისა, რომელიც ანაკლიის პორტს გააჩნია და რომელიც ჩვენთვის რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი ფუნქციაა ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენთვის მნიშვნელოვანი პრიორიტეტი იქნება ადგილობრივი წარმოების განვითარება და ის თავისუფალი ეკონომიკური, თავისუფალი სამრეწველო ზონა, რომელზეც საუბრობდით, რომლის განვითარებას ჩვენ უახლოეს დღეებში დავიწყებთ პარალელურად, მოგცემ საშუალებას, რომ აქ სხვადასხვა საწარმოო შესაძლებლობები განვითარდეს, ეს დასაქმების დამატებითი წყარო იქნება რეგიონის მოსახლეობისთვის, ეს იქნება კომპეტენციების გაზრდის საშუალება და ჩვენ მოგვექნება საშუალება მომავალში, რომ ადგილზე ნაწარმოები, პროდუქცია გავიტანოთ ზუსტად ანაკლიის პორტით ექსპორტზე. ჩვენ უკვე გვაქვს მოლაპარაკებები მნიშვნელოვან ინვესტორებთან, რომელიც საქართველოში არიან წარმოდგენილი, მათ შორის ეს არის მსხვილ ქიმიური მრეწველობის კომპანიებთან, მსხვილ წარმოებლებთან სასუქების მიმართულებით, რომლებიც ასევე დაინტერესებული არიან, რომ საქართველოში ანაკლიაში მოხდეს დამატებითი ინვესტიციები და ჩვენ აქ გქონდეს საშუალება როგორც თხევადი საზუქების, ის სხვადასხვა ქიმიური პროდუქციის წარმოების. ყველა დეტალს რა თქმა უნდა დღევანდელ პრეზენტაციაზე ვერ გაგიზიარებთ, მაგრამ ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ პროექტის განხორციელებას წინ არაფერი უდგას, ჩვენ დაპირებებს ვასრულებთ, პროექტი გეგმაზომიერად მიმდინარეობს და როგორც პრემიერ-მინისტრმა აღნიშნა, მაქსიმუმ 2029 წლისთვის ჩვენ შევძლებთ პირველი გემების მიღებას ანაკლიის ღრმაწლოვან პორტში, თუმცა მაქსიმალურად ვიქნებით მობილიზებული იმისთვის, რომ ეს პროცესი კიდევ უფრო დავაჩქაროთ. დასასრულს ყველას მინდა გადაგიხადოთ მადლობა ამ პროექტით მხარდაჭერისთვის, თქვენ დღეს აქ ყოფნისთვის, მინდა მადლობა გადაუხადო ყველა იმ თანამშრომელს, რომელიც ამ პროექტის განხორციელებაში პირველი დღიდან აქტიურად იყო ჩართული, ასევე მადლობა მინდა გადაუხადო ჩვენს პარტნიორ კომპანიებს, რომლებიც დღეს გვესწრებიან სხვადასხვა ქვეყნიდან, აქ არის საპროექტო კომპანიის, სამშენებლო კომპანიების წარმომადგენლები, ასევე რა თქმა უნდა განსაკუთრებული მადლობა მინდა გადაუხადო ჩვენს გენერალურ კონტრაქტორს და კომპანიის ხელმძღვანელს, ბატონ პიტერ იანდენულს, რომელიც დღეს აქ გვესწრება და რომელთანაც ჩვენ გავაფორმებთ მნიშვნელოვან მემორანდუმს, რომელიც საშუალებას მისცემს ჩვენი საზღვაო აკადემიის სტუდენტებს სამშენებლო სამუშაოებში მიიღონ პრაქტიკა უმაღლესი კვალიფიკაციის საერთაშორისო ექსპერტებთან ერთად და რა თქმა უნდა, როცა ამ პროექტის განვითარებაზე ვსაუბრობთ, ეს დამატებით გვაძლევს საშუალებას არა მხოლოდ დასაქმების, არამედ ახალგაზრდა პროფესიონალების გაზრდის და კომპეტენციების ზრდის. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. ნავსადგურის საზღვაო ინფრასტრუქტურის პროექტირებასა და მშენებლობას Yanden Nul ჯგუფი ახორციელებს. ეს არის კომპანია დიდი ისტორიით, უმდიდრესი გამოცდილებით და მაღალი საერთაშორისო რეპუტაციით. სცენაზე ვთხოვთ Yanden Nul ჯგუფის მმართველ დირექტორს ბატონ
Jan Pieter Jandenuls. I've been asked to be brief, and I will be brief. Our company ჩვენი worked in კომპანია 117 countries. 117 ქვეყანაში ოპერირებს. Till now. დღემდე ასე იყო. Georgia will be საქართველო number იქნება 118. 118. Does it mean that Georgia ეს is a თუ ნიშნავს forgotten იმას, რომ country? საქართველო ადრე No way. არავის ახსოვდა, არავითარ შემთხვევაში. One thing, ერთი რამ, in Europe, რაც we ევროპაში hardly know anything about ვიცით Georgia. საქართველოს There's შესახებ. a task ის there არის, for რომ you, and თქვენ honestly, უნდა there's a large market for გაშალოთ tourism. ფრთები. თქვენი ტურიზმი არის During the day, აყვავების I had ფაზაში. spare მე because რაც of the საქართველოში bad weather. მინახავს, I looked ცუდი around. ამინდის მიუხედავად, And one of the things that I საოცარია noticed და is შესანიშნავი. that ერთი the რამ figures of მინდა the ვთქვა, country მაჩვენებლები, სტატისტიკური მონაცემები, are impressive. ინდიკატორები your შთამბეჭდავია. debt, your inflation, ჩვენი თანამშრომლობა ამ ქვეყანასთან there is არის something დიდი to work on. მიღწევა. ჩვენ ძალიან გვიხარია, რომ საქართველოსთან comparing these figures მოგვიწევს to თანამშრომლობა the და average ამ მაჩვენებლების, ამ European ინდიკატორების figures, and I'm კიდევ not უფრო only გაზრდა talking about, და Greece, განვითარება. I'm talking about მე the საუბარი average. მაქვს You are well იმ ahead of ფაქტზე, რომ Europe. თქვენ ბევრად წინ ხართ ვიდრე Now, ევროპა. I had a look at the მე history. ისტორიასაც გავეცანი. Because as I said, იმიტომ რომ როგორც ვახსენე, You are not well known in თქვენ Europe. კარგად არ I was გიცნობენ surprised to ევროპაში. მე see გამიკვირდა, that when რომ we were in the dark Middle Ages, თურმე you were thriving on the შუა Silk Road საუკუნეებში already. საქართველოში უკვე აბრეშუმის In გზა those ყვაოდა. days, იმ პერიოდში Europe was ევროპაში undeveloped. Moscow was a განუვითარებელი little wooden ქვეყნები village. იყო, And სოფლის you were ტიპის დასახლებები prospering. იყო და თქვენი Now- ქვეყანა ყვაოდა. From time to time, დრო და we look დრო at projects where we say as ვიხილავთ პროექტებს, professionals, well, ჩვენ this is a white elephant. პროფესიონალები ვამბობთ, რომ ეს არის This is definitely not one იშვიათი of these შემთხვევა. projects. ამ პროექტს You will not ნამდვილად recognize შეიძლება this ეწოდოს area იშვიათი in 10 years from შემთხვევა. now. დღეიდან Yes, 10 it will წელიწადში naturally take ვერავინ 10 years იცნობს საქართველოს. before local industry, local ადგილობრივი employment წარმოება is განვითარდება created. და საქმება გაიზრდება. Now, ეხლა we have an enthusiastic client. შევქვენით We have ძალიან a კარგი good local ურთიერთობა ჩვენს partner. ძალიან დიდი Good ენთუზიაზმით engineering აღჭურვილ company. პარტნიორთან, I საინჟინრო cannot see that კომპანიებთან anything will go wrong. და მე არ ველი რომ რაიმე გაფუჭდება ან Looking at the წინაღობა გვექნება. fundamentals and the way the როდესაც ვუყურებთ voluntaristic way ფუნდამენტურ you tackle საკითხებს, your economy, იმ მიდგომას და იმ სულისკვეთებას, როგორც ზრუნავთ ეკონომიკაზე, you should go for ვრწმუნდები, another golden century. რომ კიდევ ერთი honestly ოქროს believe this. ხანაელი საქართველოს და ნამდვილად გულისხმობ ამას. So, ამიტომ nothing more to say, I think. მეტი რაღა უნდა ვთქვა. I was short. მოკლე ვიყავი Thank you. და ლაკონური. დიდი მადლობა. ჩვენი ქვეყნისთვის სტრატეგიული მნიშვნელობის პროექტის ანაკლიის ღრმაწყლოვანი ნავსადგურის მშენებლობის პროცესს წარმატებულად ხელმძღვანელობს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს სისტემაში შექმნილი კომპანია ანაკლიის საზღვაო ნავსადგური. მშენებლობის პირველი ფაზა აქტიურად მიმდინარეობს. დეტალური ინფორმაციის მისაღებად სცენაზე ვიწვევთ ანაკლიის საზღვაო ნავსადგურის დირექტორს, ბატონ ზურაბ სიჭინავას. მოგესალმებით ქალბატონო და ბატონებო, ბატონო პრემიერ-მინისტრო, პატივცემულო მთავრობის წევრებო, ძვირფასო სტუმრებო. ჩემთვის უაღრესად დიდი პატივია გიმასპინძლოთ ანაკლიის ღრმაწყლოვანი ნავსადგურის წყლის ინფრასტრუქტურის პროექტირება მშენებლობის დაწყების აღსანიშნავ ღონისძიებაზე. აღნიშნული პროექტის განხორციელება პირადად ჩემთვის უმნიშვნელოვანესი გამოწვევაა, რადგან დავიბადე და გავიზარდე ქალაქ ზუგდიდში და ბავშვობის საუკეთესო წლები მაქვს გატარებული ანაკლიის საზღვაო სანაპიროზე.
დღეს კი მეძლევა შესაძლებლობა ცირედი წვლილი შევიტანო ამ ქვეყნისთვის, სამეგრელოსთვის უმნიშვნელოვანესი პროექტის განხორციელებაში. ნება მომეცით ანგარიში წარმოგიდგინოთ პროექტის მიმდინარეობის შესახებ. ანაკლიის ღრმაწლოვანი ნავსადგურის საზღვაო ინფრასტრუქტურის პროექტირება მშენებლობის მიზნით გამოცხადებულ ტენდერში გამარჯვებული კომპანია იანდენული სამუშაოებს შეუდგა 16 სექტემბრიდან. ინტენსიური სამუშაოების შედეგად გვაქვს მნიშვნელოვანი პროგრესი. დღეისათვის უკვე განხორციელდა ზღვის ფსკერის ბათიმეტრია და მიმდინარეობს მონაცემების დამუშავება გამარჯვებული კონტრაქტორი კომპანიის მიერ დაქირავებულ ქვეკონტრაქტორთან საერთაშორისო ავტორიტეტულ საინჟინრო საპროექტო კომპანია Royal Haskoning-თან ერთად, რომელიც თავის მხრივ პასუხისმგებელია დაღრმავების და ტალღმტეხელის მოწყობის სამუშაოებზე, პროექტირებაზე. დაწყებულია ზღვის ფსკერის გეოლოგიური კვლევა და პარალელურად მიმდინარეობს მშენებლობისთვის საჭირო სამობილიზაციო სამუშაოები. უახლოეს დღეებში ხელშეკრულებით გათვალისწინებული გეგმაგრაფიკის შესაბამისად დაიწყება დაახლოებით 1 კილომეტრის სიგრძის მქონე ტალღმტეხელის მოწყობისთვის საჭირო ზღვაში შესაწყობი ქვის ლოდების შემოტანა სამშენებლო მოედანზე. ამავე სამშენებლო მოედანზე მოეწყობა ეგრეთ წოდებული X ბლოკების წარმოების პოლიგონი, შესაბამისად X ბლოკების ტალღმტეხელისთვის საჭირო X ბლოკების წარმოება მოხდება სამშენებლო მოედანზე. მოგეხსენებათ, რომ საზღვაო ინფრასტრუქტურის მშენებლობის პროცესში განსახორციელებელი სპეციფიკური და რთული საინჟინრო სამუშაოებია განსახორციელებელი და ამისთვის ჩვენ ასევე საზედამხედველო მომსახურების გაწევის მიზნით დაქირავებული გვყავს საერთაშორისო გამოცდილების მქონე დამოუკიდებელ პროფესიონალურ ინჟინერთა გუნდი. დარწმუნებულები ვართ ერთობლივი ძალისხმევით პროექტი ხელშეკრულებით გათვალისწინებულ ვადაზე ადრე შესრულდება წარმატებით და მოგვეცემა შესაძლებლობა იმას ვინძლოთ მომდევნო ეტაპის დაწყების აღსანიშნავ ღონისძიებაზე. ჩვენი გუნდის სახელით განსაკუთრებულ მადლობას ვუხდით მხარდაჭერისთვის საქართველოს პრემიერ-მინისტრს ბატონ ირაკლი კობახიძეს, პირველ ვიცე-პრემიერს ბატონ ლევან დავითაშვილს, მთელ სამთავრობო გუნდს, პროექტთან დაკავშირებულ სამინისტროებს და შესაბამის უწყებებს. პროექტის წარმატებით განხორციელების სურვილით ჩართულ თითოეულ ადამიანს, რომ არა თქვენი ძლიერი მხარდაჭერა ასეთ შემჭიდროებულ ვადებში შეუძლებელი იქნებოდა სამუშაოების დაწყება. კიდევ ერთხელ მადლობა ყველა თქვენგანს. პატივცემულო საზოგადოება დღეს იანდენულ ჯგუფსა და საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს მიერ ხელი მოეწერება თანამშრომლობის მემორანდუმს. მემორანდუმის გასაფორმებლად სენაზე ვთხოვთ საქართველოს პირველ ვიცე-პრემიერს, ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრს ბატონ ლევან დავითაშვილს და იანდენული ჯგუფის დირექტორს ბატონ იან პიტერ იანდენულს. ძვირფასო სტუმრებო, მემორანდუმის თანახმად ბათუმის სახელმწიფო საზღვაო აკადემიის სტუდენტებს შესაძლებლობა ექნებათ პრაქტიკა გაიარონ გემზე, რომელიც ანაკლიაში დაღრმავებით სამუშაოებზე ემუშავებს. დიდი მადლობა კომპანიას ქართველი სტუდენტებისთვის მიცემული ამ შესაძლებლობისთვის. დიდი მადლობა ბატონებო, წარმატებული ნაბიჯი ყოფილიყოს ჩვენი ქვეყნისთვის. ქალბატონებო და ბატონებო, ამით ღონისძიების ოფიციალური ნაწილი დასრულებულია. წარმატება ვუსურვოთ ამ უმნიშვნელოვანეს პროექტს. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.